მოგესალმებით, ეს გადაცემა საქმეა, მე მისი წამყვანი ემა ტუხიაშვილი. მოგეხსენებათ, რომ კანონი ყველა ეკონომიკურ სუბიექტს ავალდებულებს, შრომის უსაფრთხოების ნორმები იყოს სათანადო სიმაღლეზე აყვანილი. რეალურად ყველა ადამიანი დასაქმებული უნდა გრძნობდეს თავს სამუშაო ადგილზე უსაფრთხოდ და ყველა ნორმა უნდა იყოს უზრუნველყოფილი იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს უსაფრთხო სამუშაო გარემო და შრომის სათანადო პირობები. რა უნდა ვიცოდეთ იმისათვის, რომ კომპანია შესაბამისობაში მოვიყვანოთ და ვინ გაგვიწევს დახმარებას იმისათვის, რომ შრომის უსაფრთხოების ნორმები ყველა კომპანიაში იყოს დაცული, მიუხედავად იმისა, მცირე საშუალო თუ დიდი მასშტაბისაა ეს კომპანია. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში ჩვენ სტუმრებთან ერთად და გაგაცნობთ კომპანიას, რომელიც სწორედ ამ ასეთ მომსახურებას უწევს ბიზნეს სუბიექტებს. HEC Consulting-ის დირექტორი ალექსანდრე ვახტანგიშვილი იმყოფება რადიო სტუდიაში ჩემთან სტუმრად. კანონი ყველა ეკონომიკურ სუბიექტს მიუხედავად მისი მასშტაბებისა, მიუხედავად მისი ფინანსური მდგომარეობისა, ავალდებულებს, რომ შრომის უსაფრთხოების პირობები იყოს სკრუპულოზურად დაცული. სწორედ აი ამაში ეხმარება მათ კომპანია, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია, HEC Consulting-ის დირექტორი ალექსანდრე ვახტანგიშვილი, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით. ალექსანდრე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა. ერთის მხრივ ჩვენ ვამბობთ, რომ სამუშაო ადგილზე ნებისმიერი დასაქმებული შრომითი უფლებები უნდა იყოს უზრუნველყოფილი, მაგრამ როგორ გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ შრომითი პირობები კანონთან შესაბამისობაში მოვიყვანოთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში საჭიროა, როგორც თქვენმა წამყვანმა ბრძანა, შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი, კვალიფიციური შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი და სპეციალისტები. თუმცა ამის შესაძლებლობა ძალიან ბევრს არ აქვს, რომ თუნდაც მცირე და საშუალო ბიზნესს განსაკუთრებით დაიქირაოს ერთი კონკრეტული შრომის სპეციალისტი, რომელიც სწორედ მათ კომპანიას მოემსახურება. დიახ, სწორედ ამიტომ არსებობს ჩვენაირი კომპანიები, HEC Consulting-ი ახორციელებს სწორედ ამ აუთსორსინგულ მომსახურებას და ეხმარება დამსაქმებლებს შრომის უსაფრთხოების პირობების დაცვაში. დეტალურად რომ დავიწყოთ, როდის დაარსდა თქვენი კომპანია და კონკრეტულად რა მომსახურებას და ვის სთავაზობს? კომპანია HEC Consulting-ი დაარსდა 2015 წელს. კანონმდებლობა მაშინ არ იყო, მოთხოვნა არ იყო შრომის უსაფრთხოებაზე ესეთ მაღალი ქვეყანაში, თუმცა 2014 წელს უკვე არსებობდა 371 დადგენილება, რომელიც სამშენებლო ობიექტების შრომის უსაფრთხოების დაცვის მოთხოვნებს აყენებდა, მაგრამ ორგანული კანონი ჯერ კიდევ არ იყო შემუშავებული და მოთხოვნაც ესე არ კონტროლდებოდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენი კომპანია მაშინ ძირითადად 2015 წელს ემსახურებოდა უცხოურ კომპანიებს, რადგან მოთხოვნა იყო იმათი მხრიდან და ვასრულებდით ჩვენ სამუშაოს, ასე ვთქვათ, ძირითადად ინგლისურ ენაზე გვიწევდა შესრულება. ამის შემდეგ უკვე კანონმდებლობამაც გაგვიმაგრა ზურგი, ასე ვთქვათ, და თქვენი გამოცდილება ძალიან დაგეხმარათ. დიახ, რა თქმა უნდა, დაგვეხმარა გამოცდილება, რომ უკვე შეგვესრულებინა ეს სამუშაო, თქვათ, ქართულ კომპანიასთან. ბატონ ალექსანდრე, აი ძალიან საინტერესოა, რა უპირატესობა აქვს ჩემთვის, მაგალითად, როგორც ეკონომიკური სუბიექტისთვის ვისარგებლო აუთსორსინგული კომპანიის მომსახურებით, ვიდრე დავუშვათ დავიქირავო, ან გადავამზადო შიდა კადრებიდან შრომის უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით შიდა დასაქმებული, ანუ ჩემივე რესურსი გამოვიყენო. რამოდენიმე უპირატესობა შეიძლება გქონდეს აუთსორსინგულ მომსახურებას და მის გამოყენებას. მორგებული იქნება თქვენ საქმიანობაზე, პირველ რიგში, შესაბამისად ფინანსური მხარეც გათვალისწინებული იქნება. არ დაგჭირდებათ მუდმივი კადრი, არის ისეთი სამუშაოები, ისეთი სფერო, სადაც თქვათ მუდმივად 24 საათ, 12 საათის განმავლობაში არ არის აუცილებელი, რომ კადრი იყოს ობიექტზე. ასე რომ მაგ მხრივ ჩვენ ძალიან მორგებული ვართ და ანგარიშს უწევთ კომპანიის მოთხოვნებს და სამუშაოების მიხედვით უგზავნით სპეციალისტებს, შევადგენთ სპეციალურ გრაფიკს, რომელიც თქვათ დაეხმარებათ შრომის უსაფრთხოების მართვაში. ასევე ერთი მხარეა კიდე აქ, რომ თქვათ არ ხდება მოცდენა სამუშაოს, აი თქვათ კადრი, რომელიცაც აიყვანთ, შეიძლება რაღაც ავადმყოფობის გამო ან შეებულების გამო უკვე ობიექტზე არ იყოს და ვერ გაგიწევთ მომსახურება. ჩვენ მხრიდან ასეთი თქვათ პრობლემას არ წააწყდებით, იმიტომ რომ თუ ჩვენი თანამშრომელი ვერ შეძლებს ერთი მისვლას, მივა მეორე და ჩვენ ესე გუნდური პრინციპით მუშაობთ. ასევე გუნდური გამოცდილება, რომელიც ან როცა თანამშრომელს თქვათ გაუშვებთ ობიექტზე,
ერთი ადამიანი არ არის ჩათვალეთ, რომ ის უკან კიდე რამოდენიმე ადამიანი დგას, რომელიც ეხმარება ამ სამუშაოს შესრულებაში და გუნდური პრინციპი უფრო ეფექტურია თავისთავად. ანუ გამოუცდელი კადრის თემა აღარ დგას. შეიძლება ჩვენი ერთი სპეციალისტი რომელიღაც სფეროში იყოს უფრო ძლიერი, მეორე სპეციალისტი მეორეში, ამიტომ კონსულტაცია მუდმივად მიმდინარეობს და აქედან ის არის საკითხი, რომელიც კონკრეტული ადამიანების სიცოცხლისა და მათ ჯანმრთელობას ეხება, როდესაც ვსაუბრობთ შრომის უსაფრთხოებაზე, ხო? იქნება ეს საშიში და მავნე პირობებიანი სამსახური თუ შედარებით უფრო მსუბუქი პირობების მქონე, მაგრამ ყველგან შესაძლებელია არსებობდეს გარკვეული რისკი და საფრთხე, შესაბამისად მაშინ ეს კანონი არ ჩამოყალიბდებოდა სწორედ ამ ფორმულირებით, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს და მანამდე ევროკავშირში უკვე დიდი ხანია სწორედ ამ მოთხოვნებით ხდება დამსაქმებლების მიერ სამუშაო პირობების შექმნა დასაქმებულებისთვის. ანუ ამ შემთხვევაში ეს არ არის მხოლოდ კანონი კანონისთვის, მისი ყველა პუნქტი ზედმიწევნით უნდა სრულდებოდეს და ამ ყველაფერში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კადრების კვალიფიკაციას. ვიღაცამ შესაძლებელია გადაწყვიტოს და თავისი თანამშრომელი გადაამზადოს სადღაც მაგალითად რამდენიმე თვის განმავლობაში და ვიღაცამ საკუთარი თანამშრომლების სიცოცხლე და ჯანმრთელობა უფრო კვალიფიციურ კომპანიას ანდოს. რამდენად მნიშვნელოვანია კვალიფიკაცია ამ საქმეში? კვალიფიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რა თქმა უნდა. ანუ ყველა ადამიანს შეიძლება არ შეეძლოს ამ ფუნქციის შესრულება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გაიაროს რაღაც გადამზადების კურსები და ძალიან წარმატებითაც დაამთავროს. ყველა სფეროში შეიძლება ვერ შეძლოს შესრულება. ჩვენ თქვათ, ახლა ვინც HS Consulting-ში ჩართული ვართ და გუნდს წარმოვადგენთ, დიდი ხნის გამოცდილება გვაქვს, ანუ არ დაგვიწყია 2015 წელს საქმიანობა. ჩვენ ძირითადად ყველა თითქმის 2003 წლიდან 2 წლიდან ბაქო ჯეიხანი ბაქო თბილისის ჯეიხანის ნავთობსადენის პროექტის მშენებლობის დროს დავიწყეთ და იქიდან მოყოლებული ყველა ეტაპი გავიარეთ შრომის უსაფრთხოების სფეროში, რომ მოსულიყავით აქამდე და მე გადაგვეწყვიტა უკვე კომპანიის დაარსება, იმიტომ რომ თქვათ არ არის ადვილი პასუხისმგებლობის აღება. ჩვენი მთავარი მიზანია პასუხისმგებლობის აღება და შესრულება სამუშაოს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, იმიტომ რომ ქართული კანონმდებლობა უკვე საერთაშორისო სტანდარტების დონეზეა და ანუ მოთხოვნები ამ დონეს აღწევს. ამიტომ ამის შესრულება უბრალოდ თქვათ კომპანიების მხრიდან რამდენად გაიზარდა მოთხოვნა თქვენი კომპანიის მომსახურებაზე, ანუ რამდენად აცნობიერებენ კომპანიები, რომ ეს არის საჭირო მათი, ასე ვთქვათ, თუნდაც კომპანიის ავტორიტეტისთვის, პრესტიჟისთვის? გაიზარდა მოთხოვნა საკმაოდ კანონმდებლობის მოთხოვნასთან მიმართებაში. სახელმწიფო ამ მხრივ კარგად მუშაობს, ინფორმაციას აწვდის კომპანიებს, უხსნის მდგომარეობას, ინსპექტირებაც მიმდინარეობს თავისთავად. აქედან გამომდინარე უკვე ათვისნობიერებენ კომპანიები, რომ აუცილებელია შრომის უსაფრთხოების დაცვა, აუცილებელია თანამშრომლებზე ზრუნვა და ხშირად უკვე ხდება, თქვათ, მიმართვა აუთსორსინგური კომპანიებისთვის და ასევე ჩვენთანაც ხშირად მოდიან. თქვენ სტუმართან პაატა ბაირახტარს, ჩემს თანაწამყვანს უნდა რომ შემოგვიერთდეს. პაატა, აქაც მოგესალმები, გისმენ ყურადღებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს სტუმრებს, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე მინდა უფრო პრობიზნესურად შევხედო საკითხს და ბიზნესის გადმოსახედიდან დავსვა კითხვა. კომპანია სთავაზობს ბიზნეს შრომითი უსაფრთხოების სისტემების დანერგვას. ბიზნესისთვის ალბათ უფრო საინტერესო იქნება უშუალოდ რაზე საუბარი დეტალებში რომ ჩავიდეთ და რა იქნება ბიზნესისთვის საჭირო რომ ამ ყველაფერს ასე ვთქვათ თავი გაართვას და რა წინასწარი მოსამზადებელი სამუშაო იქნება ბიზნესისთვის საჭირო. საინტერესოა უშუალოდ აი ეს ბერკეტები რომ გავშალოთ. კეთილი, მადლობა. გისმენთ ბატონ ალექსანდრე. ბიზნესისთვის აუცილებელია პირველ რიგში როგორც თქვით იცოდეს კანონმდებლობის მოთხოვნები და გაათვითცნობიეროს რომ თავისი თანამშრომლების უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი. და ყოველ დღე სამუშაო დღის ბოლოს ჩვენი თანამშრომლები და თქვენი თანამშრომლები უნდა დაბრუნდნენ მშვიდობით სახლში. თუმცა თუ თქვენი კომპანიის მომსახურებით ისარგებლებს, ბიზნესისთვის სულ არ არის საჭირო თავად ასე ვთქვათ მიყვეს კანონის ყველა მოთხოვნას პუნქტობრივად, იმიტომ რომ თუ კი გენდობათ თქვენგან იქნება უზრუნველყოფილი ყველა ასე ვთქვათ ნორმის ზედმიწევნით დაცვა, მაშინ როდესაც განხორციელდება მონიტორინგი იმისათვის, რომ ყველაფერი იყოს კანონთან შესაბამისობაში. რა თქმა უნდა, უკვე ამ მოვალეობებს, ვალდებულებს ჩვენი კომპანია აიღებს HS Consulting-ი მომსახურება სრული აუთსორსინგული მომსახურება, ეს იქნება კადრი, დოკუმენტაციის, პოლიტიკის მომზადება და ასე შემდეგ.
კანონის შესაბამისად. კეთილი, მოდი ამ თემაზე საუბარი გავაგრძელოთ გადაცემის მეორე ნაწილში. რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ თქვენს კომპანიაში შრომის უსაფრთხოების ნორმები იყოს ზედმიწევნით დაცული და ამისათვის არ დახარჯოთ ბევრი დრო და ენერგია, მარტივად შესაძლებელია, რომ დაიქირაოთ აუთსორსინგული კომპანია, რომელიც თქვენს ნაცვლად ამ ყველაფერს გააკეთებს. კანონის მოთხოვნა არის ასეთი, წინააღმდეგ შემთხვევაში მონიტორინგის განხორციელების შედეგად პირველ ჯერზე თქვენ მოგეცემათ გაფრთხილება, სხვა შემთხვევებში უკვე ფულადი ჯარიმა, სანქციაც დაგეკისრებათ. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს უკვე გადაცემის მეორე ნაწილში დაგვრჩით. ბატონო ალექსანდრე, აი კონკრეტულად ყველაზე ხშირად კომპანიებში რა დარღვევები გვხდებათ? ყველაზე ხშირად დარღვევები, საიდანაც იწყება შრომის უსაფრთხოება, ეს არის პროცედურების და შესაბამისი დოკუმენტაციის მომზადება. რისკის შეფასება, რაც მნიშვნელოვანია. პირველ რიგში აქედან იწყება დარღვევებიც ყველაზე ხშირი, ანუ არ არის სრულყოფილი დოკუმენტაცია მომზადებული, არ არის რისკის შეფასება სრულად შესრულებული. შემდეგ მოდის უკვე ამ ინფორმაციის კომუნიკაცია თანამშრომლებთან, ანუ შეიძლება ყველაფერი კარგად გააკეთო, დოკუმენტაციას, რისკის შეფასებას, მაგრამ ინფორმაცია ვერ მიაწოდო შესაბამისად თანამშრომლებს. ანუ აქ უკვე ტრეინინგი ერთვება და შემდეგი თემა არის, რომ ამ ინფორმაციის თანამშრომელი საუბრობდა და ეს ზოგადად ვიცით, ხომ, არ ახალია დამახასიათებელია ბიზნესისთვის და ამ მხრივ მხოლოდ ქართული ბიზნესი არ გამოირჩევა, თუმცა ქართული გამოირჩევა იქიდან გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად მწირია მისი შეზღუდულია მის ფინანსური რესურსები და ყოველთვის ცდილობს, რომ თავი აარიდოს დამატებით ხარჯებს. ბიზნესმა ეს ახალი ვალდებულება შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით აღიქვა როგორც დამატებითი ხარჯი, რომელიც მას შესაძლებელია მძიმე ტვირთად დააწვეს. როდესაც მიდის საკითხი იქამდე, რომ უნდა აუხსნათ რა მნიშვნელოვანია შრომის უსაფრთხოების ნორმების დაცვა და რამდენად ღირს ამ ხარჯის გაღება, როგორ ახერხებთ დაარწმუნოთ ამაში? ეთანხმებით ცოტა რთულია ამის ახსნა, იმიტომ რომ ფინანსებს ეხება თავისთავად და ხარჯი იზრდება კომპანიის. მაგრამ ეს ყველაფერი მარტო ფინანსური მხრიდან არ უნდა შევხედოთ თავისთავად. აქ უკვე საჭიროა კომპანიას გავაცნოთ, მივაწყოთ ის ინფორმაცია, თუ რისთვის ვაკეთებთ ამას. ადამიანების ჯანმრთელობა, აი თქვათ, თუ დაშავდა ადამიანი, კომპანიას ევალება, რომ ამ ადამიანს თქვათ ჯანმრთელობაზე იზრუნოს, საავადმყოფოს ხარჯები იქნება თუ ასე შემდეგ. უბრალოდ შეიძლება სტატისტიკა მოუყვანოთ და მაგალითი ერთი ადამიანი რომ დაშავდეს, ხო, რა დაუჯდება მისი მკურნალობა. უბრალოდ ჩამოვარდა და რაღაც მოტეხილობა მიიღო. ჯვარი გწერია თქვათ, არ დაიღუპა და ყველაფერი კარგად არის. აქედან გამომდინარე უკვე რო შეადარებენ იმ ხარჯს, რაც მოყვება იმ შემთხვევას, უბედურ შემთხვევას და იმას, რაც ჩვენ მომსახურებაში უნდა გადაიხადონ, ხო, უკვე ადვილი გასაგები ხდება, რისთვის არის საჭირო. ეს არის მინიმალური, თქვათ, რისი. მაინც რა კატეგორიის კომპანიები არიან თქვენი მომხმარებლები? ეს არის როგორც ასე ვთქვათ, პროფილის თვალსაზრისით, საქმიანობის სახეობის თვალსაზრისით, ასევე მასშტაბებსაც გულისხმობ. ვინ სარგებლობს აი ასეთი აუთსორსინგული მომსახურებით, მცირე, საშუალო, მსხვილი ბიზნესი? ყველა სფეროს სარგებლობს, მინდა გითხრათ. ძირითადად უფრო სამშენებლო კომპანიები ითვალისწინებენ, მაგრამ ყველა სფეროში მასშტაბსაც შეიძლება ერთი ადამიანი იყოს დასაქმებული, შეიძლება ასეულობით ადამიანი იყოს დასაქმებული, ანუ ყველა სფეროს რადგან შეეხო და სახელმწიფოც უკვე ყველას თხოვს, შესაბამისად მოთხოვნაც ჩვენი აუთსორსინგული მომსახურების მიმართ გაიზარდა და უკვე ყველა მოგმართავს, ასე ვთქვათ. თუმცა დარწმუნებული ვარ, მას შემდეგ რაც ზოგადად კანონის მოთხოვნები გამკაცრდა და ყველა ეკონომიკურ სუბიექტს გაუჩნდა ვალდებულება, რომ შრომის უსაფრთხოების ინსპექტორი ყავდეთ, ხო, სამსახურში, იქნება ეს მუდმივად დასაქმებული თუ ასევე აუთსორსინგით დაქირავებული, გაჩნდებოდა ასევე გაჩნდა მოთხოვნა ასეთ კომპანიებს და ბევრი ასეთი კომპანია გაჩნდებოდა ბაზარზე. თუმცა როგორც წესი ყოველთვის, როდესაც სიმრავლეა, იქ ჩნდება კითხვის ნიშნები კვალიფიციურობასთან დაკავშირებით. აი მე მაინტერესებს გულწრფელად რომ მითხრათ, იმ ადამიანებმა, ბიზნესებმა, ვინც ახლა გვისმენს და ჯერჯერობით ალბათ ვერ ჩამოყალიბებულა ვისთან ითანამშრომლოს. რატომ უნდა მიანიჭოს ამ კომპანიებს შორის სწორედ თქვენს კომპანიას უპირატესობა? როგორც უკვე ვთქვით, ჩვენი კომპანია საქმე უდიდესი გამოცდილება ამ სფეროში და თითქმის ყველა დარგში. ამიტომ პირველ რიგში ალბათ უნდა არჩიონ გამოცდილი კომპანია. შეიძლება გამოცდილი კომპანიის არჩევა შედარებით მეტ ხარჯთან იყოს დაკავშირებული და რაღაც ასე ვთქვათ, ძალიან იაფად
ვერ გაკეთე საქმე, მაგრამ სამაგიეროდ გამოცდილი კომპანია ხარისხიანად შეასრულებს საქმეს და ჩვენი აი კომპანია რას ნიშნავს ხარისხიანად, როდესაც საქმე დადგება მონიტორინგამდე, მონიტორინგით დროს შრომის ინსპექცია ვერანაირ დარღვევას ვერ აღმოაჩენს, თქვენ ამის გარანტორი ხართ? დიახ, ჩვენ ვიქნებით გარანტორი ამისა, რომ შრომის ინსპექცია როცა შევა იმ ობიექტზე, სადაც ჩვენ ოპერირებთ, ასე ვთქვათ, და ვეხმარებით, იქ დარღვევები არ აღმოჩნდება, რა თქმა უნდა, თუ მზაობა იქნება კომპანიის მხრიდან, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ და გავაკეთებთ კიდევაც, მაგრამ თუ კომპანიის მენეჯმენტი, მართველი რგოლი არ ჩაერთოს სრულად ამ პროცესში, ვთქვათ, მარტო აუთსორსინგული კომპანია ვერ შეასრულებს იმ. თუმცა ბიზნესს უყვარს დათვლა, რა თქმა უნდა, და გაუჩნდებოდათ ახლა შეკითხვები და მაინც რა ღირს ასეთი მომსახურება, თუნდაც აუთსორსინგული და არის თუ არა ეს ასე ვთქვათ, მომსახურება განსხვავებული სხვადასხვა კატეგორიის ბიზნესისთვის. რა თქმა უნდა, განსხვავება არის თავისთავად. ერთად ვერ მოვაქცევთ, იგივე რო ავიღოთ, ვთქვათ, სამშენებლო სფერო, აქაც მასშტაბებზეა გათვლილი, ვთქვათ, ერთი პატარა ობიექტი, ვთქვათ, 10 კაციანი, 15 კაციანი სხვა ღირებულება აქვს, მასშტაბური ობიექტი, სადაც კომპლექსი შენდება, ვთქვათ, იქ უკვე შესაბამისად თანხაც, იმიტომ რომ მონიტორინგი, ასე ვთქვათ, და სამუშაო ჩვენი მხრიდან სამუშაო შესრულების მასშტაბით იზრდება კომპანიის სამუშაოებთან დაკავშირებით. პატა, მე მგონია რომ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ დღეს ჩვენს მაყურებელს. ეს არის ასე ვთქვათ, დეტალები, რომელიც ყველა ბიზნესმა უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ჩვენმა ჟურნალისტმა ნინი ბასილაშვილმა დეტალურად ახსნა თუ რა მოჰყვება მონიტორინგს შრომის ინსპექციის მხრიდან, იმ შემთხვევაში თუ კი გარკვეული დარღვევები და შეუსაბამობები იქნება აღმოჩენილი. გავაცანით კომპანია, რომელიც არის პირველ რიგში კვალიფიციური, აქვს ძალიან დიდი გამოცდილება. ჩემთვის მაგალითად ერთ-ერთი პირველი ინდიკატორი იყო ის, რომ BIP-ის პროექტს უწევდა შრომის უსაფრთხოებას. ხო, ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი, ძალიან საყურადღებო სტრატეგიულიც ნამდვილად ქვეყნისთვის, ასე რომ აი ჩემთვის მაგალითად მე რომ ვიყო ბიზნესის წარმომადგენელი, ჩემთვის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი იქნებოდა. შესაძლებელია ჩემს სტუმარს კიდევ სურს რაიმე დაამატოს ამასთან დაკავშირებით, ბატონო ალექსანდრე. და შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა და დავასრულოთ. დიახ, გეთანხმებით, გამოცდილებას დიდი მნიშვნელობა აქვს, კვალიფიკაციას და კომპანიებმაც ალბათ ყურადღება უნდა მიაქციონ ამას, როცა ირჩევენ აუთსორსინგულ მომსახურებას, ყურადღება გაამახვილონ ძირითადად აუთსორსინგული კომპანიის გამოცდილებაზე და ბექგრაუნდზე. კი ბატონო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ გეტყვით.